ინფრასტრუქტურა, სოციალური პრობლემები და ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობის პროგრამები. Ეს ის საკითხებია, რომლებიც ბათუმის მერმა მოსახლეობასთან შეხვედრაზე განიხილა. ისაუბრეს გადაჭრის გზებზეც, არქიტექტურასა და ავარიულ სახლებთან დაკავშირებით გაიცა სხვადასხვა სახის რეკომენდაცია. მოქალაქეები ქალაქში მიმდინარე და დაგეგმილ პროექტებსაც გაეცნენ. ბათუმის მერის არჩილ ჩეკოვანის განცხადებით მოსახლეობასთან შეხვედრები აქტიურად გაგრძელდება. მერიაში შეხვედრის ჩასანიშნად უნდა დარეკოთ მერიის ადმინისტრაციაში 04-22-01-19. შეხვედრა შეეხო როგორც სოციალურ და ჯანდაცვის საკითხებს, ასევე დასახლების პრობლემატიკა იქნა წამოწეული წინაპლანზე, მრავალბინიანი საცხოვრებელი სახლების ავარიული პროგრამით სარგებლობის ნაწილთან დაკავშირებით გავეცეთ კონსულტაციები, ამავდროულად იყო თხოვნები კონკრეტული ინფრასტრუქტურული პროექტებისა და სხვადასხვა ასე ვთქვათ გამოწვევების მიმართულებით. ბუნებრივია ჩვენი თანამოქალაქეების ყველა თხოვნა, ყველა პროექტი განხორციელებული იქნება ეტაპობრივად.